innovation. You cannot do it without e-procurement became so global that we needed a software platform to distribute. It was already Science for Peace, I would say. Now, it was founded 50 years at Science for Peace. And as I said, Science for Peace. We have around 3,000 people on our payroll. Magnets operating at superconducting temperatures, so the helium's at 1.9 degrees. ამ შეთანხმების პარაგლებში გაიზრდება ჩვენი მეცნიერების მონაწილეობა როგორც CMS-ის ასევე Atlas-ის კვლევებში და საერთოდ ჩვენ მეცნიერებს ექნებათ შესაძლებლობა რომ მიიღონ მონაწილეობა ყველა კვლევაში რომელიც ტარდება ამ წუთისთვის CERN-ში. გარდა ამისა, უკვე მომავალ წელს CERN-ში ჩამოვა საკმაოდ დიდი ჯგუფი ჩვენი მასწავლებლების, ფიზიკის მასწავლებლების, რომელიც გაივლიან პრაქტიკას CERN-ის CERN-ში და ასევე უკვე ზაფხულში ბაკალავრებს, მესამე მეოთხე კურსის ბაკალავრებს ექნება შესაძლებლობა, რომ მიიღონ მონაწილეობა საზაფხულო სკოლაში, რომელიც ტარდება CERN-ში. ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რადგან ზუსტად ესეთი მექანიზმებით ხდება პოპულარიზაცია ფიზიკის, რომელიც This is a very important. ფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტს მოეწერა ხელი. აღსანიშნავია რომ ჩვენ უკვე გვაქვს თანამშრომლობა ქართულ მეცნიერებთან. ხოლო აღნიშნული დოკუმენტით შესაძლებელი იქნება ვირთული სამეცნიერო კვლევების ჩატარება, არა მარტო CERN-ის მეცნიერების და ქართული მეცნიერების მონაწილეობით, არამედ დუბნას სამეცნიერო ცენტრის სპეციალისტების ჩართულობითაც. Long tradition of. ჩვენ საქართველოს 1994 წლიდან თანამშრომლობთ. ქართული მეცნიერებიც ამავე წელს ვერთენ Atlas experiments. მეც მქონდა საშუალება რამდენჯერმე ჩამოსულიყავი საქართველოში. დარწმუნებული ვარ, აღნიშნული დოკუმენტის ხელმოწერით უფრო მეტ ახალგაზრდა მეცნიერს ექნება საშუალება, რომ ჩაერთოს ნაწილაკების ფიზიკის დარგში წარმატებულ კვლევებში.